ყოფილი ხელისუფლების პერიოდში თავდაცვის უწყებაში ელიტური კორუფცია, შეიარაღებული ძალების პოლიტიკური მიზნებისათვის გამოყენება, მოსალოდნელი საფრთხეების სოჭის ოლიმპიადაზე და სამხედრო ბაზებში შექმნილი მდგომარეობა. ეს ის ძირითადი საკითხებია, რომელიც თავდაცვის მინისტრმა პარლამენტში თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტის წევრებთან შეხვედრისას ისაუბრა. თავდაცვის მინისტრმა დღეს კიდევ ერთხელ გააკეთა აქცენტი სამხედრო ბაზების მშენებლობაზე დახარჯულ მილიონობით ლარზე, თუმცა მისი თქმით მას ეს ბაზები უკიდურესად მძიმე მდგომარეობაში დახვდა. მან წლების განმავლობაში თავდაცვის სამინისტროში ელიტურ კორუფციაზეც ისაუბრა. ელიტური კორუფცია მართლაც ძალიან მაღალი იყო, მაგალითად 32 მილიონი ლარია, რომ ის კონკრეტულ გამოძიება მიმდინარეობს, თუ სად დაიკარგა, ეს არის 2005 წლიდან. პრემიებზე და ხელფასებზე აღარ შევჩერდები. პოლიტიკური მიზნისთვის შეიარაღებული ძალების გამოყენება სამწუხარო რეალობა იყო ყოველ წლების განმავლობაში. ათვალიერებული იქნა თითქმის 23 სამხედრო ქვედანაყოფში მთლიანად ინფრასტრუქტურა. ერთ-ერთ ქვედანაყოფში რომ მივიდი 70% იყო დანაკლისი ბალიშის და რაც იყო ის იყო მეოთხე კატეგორიის, პრაქტიკულად უარგის თამოყვარე ადამიანი რო თავს არ დადებს. ვიდრე შეხვედრა კითხვა პასუხის რეჟიმში გადავიდა და ალასანია ყურადღება ქვეყანაში მოსალოდნელ საფრთხეებზეც გაამახვილა. მან საქართველოსათვის უმთავრეს საფრთხედ სოჭის ოლიმპიადის წინააღმდეგ ტერორისტული აქტის პოტენციური შესაძლებლობა დაასახელა. საფრთხედ რჩება უკვე დაგეგმილ ოლიმპიადასთან დაკავშირებით ტერორისტული, ასე ვთქვათ, შესაძლო პოტენციური საფრთხე ოლიმპიადის წინააღმდეგ. აქედან გამომდინარე ჩვენ შინაგან საქმეთა სამინისტროსთან ერთად გვაქვს ძალიან ძლიერი კომპლექსური ურთიერთქმედება, რომ ყველა მოსალოდნელი საფრთხე საქართველოს ტერიტორიაზე და მათ შორის კიდევ ერთხელ გულისხმობ ასევე ოკუპირებულ ტერიტორიებზე მაქსიმალურად იყოს გათვლილი. შეხვედრაზე მინისტრმა უწყების სამომავლო გეგმებზეც ისაუბრა. ალასანიას განცხადებით 2017 წლიდან შეიარაღებული ძალების საკონტრაქტო სისტემაზე სრულად გადაყვანა იგეგმება. მისივე თქმით განსაკუთრებული ყურადღება სპეციალური დანიშნულების ძალების შესაძლებლობების განვითარებას დაეთმობა. მინისტრი მიიჩნევს, რომ საქართველო მუდმივ საბრძოლო მზადყოფნაში უნდა იყოს და დასცენს, რომ რუსეთთან სავაჭრო ურთიერთობა ერთობების აღდგენის თაობაზე დაწყებულმა მოლაპარაკებებმა სამხედრო მოქმედებების განახლების შესაძლებლობა უფრო შეამცირა. პრის მიერ, რუსეთის მიერ საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე ჩვენი სადაზვერო თანამეგობრობის მონაცემებით პრაქტიკულად ვითარება არ შეცვლილა. მე ვიტყოდი, მძიმდება იმით, რომ ბოლო ერთი წლის განმავლობაში კიდე დამატებითი საფორტიფიკაციო და საერთაშორისო ნაგებობები და ბაზები ჩნდება, როგორც აფხაზეთის, ასევე ცხინვალის რეგიონში. აქედან გამომდინარე ჩვენი მთელი დოქტრინაც თავდაცვის და ანალიზის საფრთხეების მიანიშნებს იქითკენ, რომ საქართველო უნდა იყოს მუდმივ საბრძოლო მზადყოფნაში. შეხვედრის შემდეგ მედიისთვის კომენტარი მინისტრის გარდა კომიტეტის წევრებმაც გააკეთეს. ირაკლი სესიაშვილის განცხადებით, საპარლამენტო კონტროლის განხორციელებისათვის ძალოვან სტრუქტურებსა და პარლამენტის კომიტეტის წევრებს შორის მსგავსი შეხვედრები მნიშვნელოვანია. შეხვედრით კმაყოფილება გამოთქვა ნაციონალური მოძრაობის წევრმა ნუგზარ წიკლაურმაც, თუმცა მისივე თქმით, ზოგ შემთხვევაში სამინისტრო პიარ კამპანიას აწარმოებს. დაისო მართლა ძალიან საინტერესო კითხვები და გაეცემათ პასუხები და მე ფიქრობ, რომ ეს ტრადიცია დაინერგება პარლამენტში და ყველა ძალოვანი უწყების ხელმძღვანელი წარსდგება კომიტეტის წინაშე ანგარიშით. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საპარლამენტო კონტროლის განხორციელებისთვის, ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ საზოგადოებას იყოს ინფორმირებული ქვეყანაში მიმდინარე რეფორმების, განსაკუთრებით უსაფრთხოების სექტორში. ძალიან კარგია, რომ აღმასრულებელ და საკანონმდებლო ხელისუფლებას შორის ამგვარი დიალოგი მიმდინარეობს. ერთის მხრივ საქართველოს თავდაცვის სამინისტრო რეკლამირებას უწევს ქართულ ჯარს და ცდილობს, რომ იყოს გაწეული რაც შეიძლება მეტი ადამიანი. აი ამ კლიპებში, ამ რეკლამებში ჩვენ ხედავთ შესანიშნავ ქართულ ჯარს, მეორეს მხრივ კი ასევე ხედავთ თითქოს და რაღაც კატასტროფულ სურათს, ან ერთია ტყვილი, ან მეორეა ტყვილი. მე ვფიქრობ, რომ სიმართლე არის ის, რომ ქართულმა ჯარმა დიდი აღმშენებლობა განიცადა. მიმდინარე წლის ივნისში საქართველოში ჩრდილო ატლანტიკური საბჭოს წარმომადგენელთა ვიზიტია დაგეგმილი. თავდაცვის სამინისტრო იმეს გამოთქვამს, რომ 2014 წელს დაგეგმილ ნატოს სამიზე საქართველოს როგორც ასპირანტ ქვეყანას სამხედრო სფეროში უფრო კონკრეტული შედეგები ექნება.